საღამომში დობის იმედის ეთერშია საახალკო პრაიმ შოუ. დღეს მე, ლიზა, ტასონიტა და ელენე ვაპირებთ, რომ წავიყვანოთ პრაიმ შოუს წინა საახალწლო გადაცემის პირველი ნაწილი. მართალია ჯერჯერობით დავიკავეთ წამყვანების ადგილი, თუმცა ყველაფერი წინ არის. მშობლებს მხოლოდ იმიტომ გაუცვალეთ ადგილი, რომ გავიგოთ, როგორი აქ ჩდომა, საიდანაც ოთხ შაბათს ესალმებიან მაყურებელს წელ და ეკრანიდან. ისე სულ როცა პრაიმ შოუს ჩაწერებს ვესწრები, მეცინება თუ რამდენ შეცდომებს უშვებენ ჩვენი მშობლები. მეც აი სულ მახსენდება ხოლმე ტელევიზორსა ჩავრთავ, რო უყურებ ჩვენ მშობლებს, როგორ ეხმრებიან ერთმანეთს ჩაწერის დროს. მოდი გავიხსენოთ და ვთქვათ, რომ პრაიმ შოუ ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული გადაცემაა და ძალიან ბევრი ხალხი უყურებს. ისე აქ ჩდომა დიდი პასუხისმგებლობაა, როდესაც ამდენი ხალხია სტუდიაში. ძალიან გული დამწყვა, რომ 2020 წელი ისე დასრულდა, რომ პანდემია ჯერ კიდევ არ დასრულებულა და დიდი იმედებს ვიტოვებ, რომ შემდეგ წელს ისე შეხვდებით ახალ წელს, როგორც ადრე ვხვდებოდით. ისე როგორ შეხვდით შარშან ახალ წელს? ჩვენ წინა წელს წავედით გუდავში ახალ წელს და ძალიან გავართეთ იქ. ძალიან ბევრი ვისრიადეთ და იმდენი ხანი ვიყავით, რომ მართლა აღარ მინდოდა თბილისში ჩამოსვლა. მე წინა ახალ წელს ცეკვამარს კლუბში შეხვდი მამაჩემთან ერთად. მე და ჩემი მთელი ოჯახი წავედით ნაძვის ხეზე და იქ ძალიან ბევრი ხალისეთ და ბევრი სათამაშოც მაჩუქეს. პანდემია რო დაიწყო, მე ცოტათი გამიხარდა, რადგან მეგონა, რომ მე და ჩემი მთლიანი ოჯახი ერთად გავატარებდით დროს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ პრაიმ შოუ გაგრძელდა და სალამე სულ სამსახურში იყო. მე კიდე ნინიზე ვარ, სულ გაბრაზებული, იმიტომ რომ სულ სამსახურშია და არასდროს არ ჩვალია ჩემთვის. ისე რომელიმეს თუ გიფიქრიათ წამყვანობაზე? რო უყურებ ხოლმე ჩვენ მშობლებს ტელევიზორში, ხანდახან მინდება ხოლმე, მაგრამ დედად ესე არ მიფიქრია. მე არ მიფიქრია, მაგრამ შეიძლება მომავალში დაუფიქრდა. მე მომწონს ისე დედა ჩემი რო არის, დედა ჩემს ხდება, ვიდრე მე ჩემს მე უფრო მომი ხდება ცეკვამარს კლავებში თუ გამოვალ და ასევე მოდელობა უფრო მომხდება. ისე რომელი გადაცემა გახსენებათ? ნინიმ და სალმემ რო იჩხუბეს და ნუ რო მოიტყუეს და ყველამ დაიჯერა. გასაკუთრებით ნო. მე ყველაზე მეტად მე ჩვენ სადაც ვიყავით კახეთის გადაღება მახსენდება, იმიტომ რომ ამის 2 საათამდე იქ ვისხედით და ვუცდიდით როდის დაასრულებ და ეს არის ჩაწერა. ბარდიაში რომ ათვალე არებდნენ როგორი ეს გამოქვაბულებები და ასევე როგორ ცხოვრობდნენ ძველი ადამიანები. მე ბევრი გადაცემა მახსენდება, მაგრამ ერთ-ერთი რომელიც დამახსოვრდა იყო გოდერძის უღელტეხილზე რო ვიყავით, რადგან ძალიან გავერთეთ და ძალიან მიხარს. მაგას ასწოდე და თავ კონტაქტ რაღაც როგორ სასაცილოა ხანდახან პრაიმ შოუში. მაკაცა უფრო უხერულად არის გადაცემის დროს სხვა წამყვანებისგან განსხვავებით. ისინი უფრო სერიოზულად ლაპარაკობენ. მაგალითად, მაკაცა მგონია უფრო წყნარი სხვებთან შედარებით და უკეთესი იუმორი აქვს. ჩემთვის ორივე, ანუ როცა ვნახავ, ხან მხიარულია, ხან სერიოზული. მე მგონია, რომ დედა ჩემი სალომე და ნინი ყველაზე მეც ლაპარაკობენ და კამათობენ პრაიმ შოუში. ნინი ესე ვთქვათ ემოციური არის ხოლმე, იმიტომ რომ თითქმის სულ მაგასთანაც აქვთ დავები და ჩხუბები და ძალიან ხშირად ხდება ესეთი რაღაც, მე ესეც ვაკვირდები. ჩემი ზედ ნინი ყველაზე მოწესრიგებულია, რადგან ყველაზე გამართლად ლაპარაკობს. ნინი რა ხანდახან რო გადის გადაცემაზე პრაიმ შოუში, მე ხანდახან გამოვდივარ ჩემ ოთახიდან და მეუბნები, სანამ ვიღავ აი პრაიმ შოუში მეუბნება, მინდვარ აი რად ნოემ აი რად მოიგონა ეს პრაიმ შოუ და არა აქვს ნინის დრო რომ როდისმე მეთამაშოთ ამე ქანას ჩემთან ერთად. ნოეზე ყველაზე კარგად ის ვიცი, რომ აი სულ უნდა რომ ყველაფერი იყოს სრულყოფილი, ანუ რამე პატარა ხარვეზი მაინც რომ იყოს, შანსი არა, არ გადაიღებს, არ გააკეთებს, უნდა იყოს სრულყოფილი 100%-ით. ჩემი აზრით ნოე ყველაზე სერიოზულია სხვებთან შედარებით. ძალიან კარგად აკონტროლებს ყველას და ჩემი აზრით ძალიან კარგი წაყვანია. ნინო არის ძალიან ლამაზად ჩაცმული გადახრებებში და ხანდახან ეკმირვა, ხანდახან არ არის, მაგრამ აი სამათმალნე საწყანი არა, მაგრამ ბევრ გადაცემაში უფრო არის. ჩემთვის ნინო ყველაზე წყნარი წამყვანია, იმიტომ რომ რაც მინახავს, თითქმის საერთოდ არასოდეს არ არის კონფლიქტში რომელიმე წამყვანთან, მე რაც მინახავს და სულ ნეიტრალურ პოზიციაზეა. ჩემი აზრით ნინა არის ყველაზე კარგი ჩაცმული გადაღებებში ხოლმე. ხოლმე გადაცემაში არის მშვიდი ხოლმე, მაგრამ კამათობს და სახლში პირიქით ძალიან მკაცრია,
7 არ არის და ძალიან ბევრს ლაპარაკობს და ძალიან ბევრს უწუნებს ხოლმე. Მე ასოს თან არ ვეთანხმები, თან ვეთანხმები. გადაცემაში არ არის წყნარი, სულ ეგიწევს კამაც და ყოველს ეჩრება ლაპარაკში. ხანახან არ მომწონს მაგის ჩაცმობა, ხანახან მომწონს, მაგრამ რო უთხრა, რომ არ მომწონს, ბოლოში მაინც ისე გამოვა, რომ უნდა უთხრა, რომ მომწონს. მაგისთვის მნიშვნელობა არ არის, უნდა უთხრა, რომ მოგწონს. ჩემი აზრით, სალომე ყველა პრაიმ შოუ, რაც მინახავს სალომე რაც იყო, აქვს წითელი პომადა და ძალიან ხდება. არ ვიცი ზუსტად რა დაისმას, მაგრამ მე მგონი უყვარს, როგორც ჩანს. არ ვიცი, მე რასაც სალომეს ვხედავ, წყნარი ჩანს და წაღარას გავიგე, არ ველოდი. ანრი იმის გარდა რომ წამყვანია, ჩემი ძალიან კარგი მეგობარია, იმიტომ რომ სულ მომხნევებს ხოლმე, ჩემი მე მინდა რომ სახები გამომივიდე და სულ მომხნევებს რომ მეუბნება რომ შენს გამოგივა. ჩემი აზრით ანრი გადაცემაში ყველაზე სახალისო ადამიანია და ძალიან ბევრს იცნის ხოლმე. ხო, ანრი ყველაზე მეტად ერთობა გადაღებების დროს და ყველაზე ნაკლებად არის კონფლიქტში. ანრი გადაცემაში არის ძალიან მშვიდი და ანრის აქვს ძალიან განსხვავებული სტილი. არც მაგაც არის არც ისე როგორც ანრის. და თვითონ არის ძალიან განსხვავებული. ერთადერთი ვერ გამიგია სულ ალოს რატო იძახის. ჩვენ ხომ დავახასიათებთ პრაიმ შოუს წამყვანები. იგივე გააკეთეს ჩვენ ოჯახის წევრებმაც და მოდი ახლა უყუროთ.